ისინი სიმაღლის მაგრა გეხოცები რა ვინ დაახლა რა ბოდიანო პატა რა ბოდიანო შენ სიმაღლის არ გეშინია შენ გაქვს დახურული სივრცის შიში ო ო დაიმახსოვრე შენ არ გეშინია სიმაღლის აი სიმაღლის კიდე მეშინია მე ხრა პატა ეს თაიგული პირველ საფუძველზე რომ შემატულ და იმან აუტანოს მინუსი ხა? მე ასული ვიყავი. ჯერ ეს ერთი სიმაღლის თუ გეშინია რას აიტეხე ეს ამ წედა რაღაცეები. ასული იყავი და გეთქვა პირდაპირ სახში ასული იყავი და. ჯერ ერთი მე არ ამიტეხილი. და მეორეც კიდე პირდაპირ ხომ ვერ მივადგებოდი ესე ნინოს სახში. ტაკის მეშინია. დაიმახსოვრე ბატა. ტაკის უფრო მეშინია ვიდრე სიმაღლის. ავიმახსოვრე. გიყურებ ეხა და აი ცხვენია ლაშა შენს მოგ ამხელა ხალა წამოგ ამხელა კალაჩიო და მოტკეცილი და გიჭერს ვერეტები ხო? არა ხა შენ ნორმალური არა ხარ რა. გია 10 1 10 რა 10. აუ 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 აუ. რა მაგარია. ნახე რა მაგარია ლაშა. აუ ესეთი მინდა რომ ყავდეს რა მაგრად მინდა. წარმოიდგინე ყოველდღე მოვაკელებდი ესე კორპუსთან და ავიდოდი ამით სახში. ლიფტის მოს დღეში 5 წელს დავზოგავ. დღეში 5 წელს ცოტა ხო არა დავზოგავ. რა ხა შენ ნორმალური არა ხარ. კარგი გასულ გამანები ხარ და ისე ლაშა რა მაგარია ხე ახალია და ცა უნე და შენერი ხედი სუთა ჰაერი ლაშა შეიძლება გამოსო გო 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 ნორმალ მართლა რა ხარ შენ ნორმალური კარგი და ტრანსრაციაში დაწნათ მე უბრალოდ მინდა რაღაცა შემოთავაზება გითხრა რომ მოდი მე და შენ ამ სიმაღლეზე ავიშეროთ ბუდე ერთად რა ბუდე უნდა დავიდო რა ბუდე უნდა დავიდო კაცო უთხარი რა გეხოცები ცოტა ქვევი ჩაქციოს და მე ზევით ამოქციოს რატო უნდა გამოძრაო ცოტა გამოძრაო რატო კაცო რატო უნდა მაგარია ლაშა ვიკატაო 100 სტორებს ვერ უნდა ვიკატაო კაცო რა უნდა ვიკატაო შენ არა ხარ ნორმალური გეუბნები რა საკატაო დრო არის ეხლა. ასე რას მოდიოდი ერთი გამაგებინე რა. ვერ დარჩიგიას თან დაბლა, ა? იმიტომ მოდიოდი ლაშა, რომ შენთვის წამოვედი სხვათაშორის. შენ რა გონი ეხლა რომ ამ ფანჯარაში მარტო შეეტევი, შენ თვითონ ამხელა? ოღონდ შეგტენოს ვიღაცამ არა, რომ ჩამოვარდე დაენათ ხუძის. თან მეორე სართულზე მაგარი ბებო ნახე წეხა. ძალიან მოხუცი ეთყობა და აქედა რომ ჩავლილოთ ვეთყვი, რომ ბებო იმ ქვეყნდავლა მოსული ბებო მეთქი და შევაშინოთ ვიხალისებ და არასე. რა არასე. რა ხარ შენ? ნორმალური არა ხარ რა? ისე პრინციპში ხარ დაფიქრი და პატა. ამ სიმაღლენ კი არასდროს მოთქვა შენთვის. აი ხლა გეტყვი. არა ხარ შენ ნორმალური. აი გამიიღლე. შეხედე. ერთი აქცია გააკეთეს. ხო. ხო და აი იმის მერე გამოფინანსე ესე ქოთნებში. ხო. მაგარი ხაცა ლაშა. სიცხვილია. მოიცადე ერთი წუთი რა სიცხვილია. სიცხვილია. გია სუთხარი ერთი წუთი არ აქციოს მოიცადე უნდა მოხსნა. ერთი წუთი. გია დაძარი რა რებს აკეთებს შეხედე. არა მოხსენი ერთი წუთი ლაშა მოხსენი ეხლა უყურე. დილით ეგუძე ფადრეს აწოში. გიჟური ღამის მერე და ამაყი ხარ, კაცი ხარ, ტიპი ხარ, მაგარი ტიპი ხარ, ხო ხტები აღმოჩენ ამას საწოში და წამოჯდები საწოზე. ამოიღებ ამას, ამაყად და ნენელა შლი. ნენელა შლი და აღმოჩდება აი ამ ხელა რაღაცა. როგორია? გაგი კაცო, დამანებ რა. კაცო, მე ხსი წვილი, აი ნინოსთან მოვედი, მე მგონი ახლა და ეს არის ნინოს სახლი, ხო და შუმაში. გაჩერეგია. მოკრეთ ახლა. ატა, ამიფიქრეიცი. სამზარეულოს მხრიდან ხო არ მივიდეთ, ა? ვაიმე, გამაგიშე, ლაშა, შენ ჯერ მიუტანე ეს თაიგული, აჩუქე ნინოს, აჩუქე იმ გოგოს და მე რე მოუარო სამზარეულოს ხუდა, მე რე ჭამე შეღორო და შესაქონელო. გაჩერე, გაჩერე. სად ერთი წუთი გია, არ გააჩერო. ჩადი, ქვევი, ჩადი გია, დაგინდა ეს საქმე, ეს საქმე. კაცო, მე ვიცი, ერთი წუთი გია, გაიგე, ჩადი მე, ქვევი, ჩადი გია, არ არა ხარ შენ ნორმალური, აგინდა კაცო, რა ეს? არ ამიდა ეხა გეული, რა გინდა ბიჭო, ცუდი ხალი იყო, ერთი წუთი ჩავიდე ქვევი. თან თითქმის არაფერი არ ეცოლა შე რაღჭი ჩავი. არა, ეხა მაგისტროა ეხლა. ა მაგისტროა. მაგისტრო ყოველთვის არის ეხა ნეროს თუ მის. ადადე. ლაშა. ლაშა, გეხოცები და ნინოს რო შეურიგდები. და აქ რო გადმოხვალ საცხოვრებლად, ხო? იმ ქალის ნომერი გამიგე მე გეხოცები. რა გინდა და საერთოდ რას მოდიოდი? გაჩუმდი და გაჩუმდი. ხო იცი ხა პირველი რაც უნდა უთხრა ნინოს, ხო? ხო, ხო, ვიცი. ვიცი, უნდა უთხრა რომ სად არის ტუალეტი. აუ, ციგარი ხო? ციგარი ხლა შეთურა. ძალიან ბევრი კომპოტის დალევა მომივიდა ხო და თან უბრალოდ კომპოტი კი არ იყო. გათლილი ატმის. უფ, რა საქმეა მაგარი, რა საქმეა. გაჩუმდი ხო? აი, ეს არის ჩემი ნინოს სახლი, ხო? აი, ლაშა. დარწმუნებული ხარ სხვაგან არ მოხდით და მართლა ნინოს სახლია? ხო, ხო, ნინოს არა, მე მგონი ნინოს სახლია კი. რატო გეუბნები, აი რა. დაუშვა თუ ნინოს სახლი არ არის და სხვაგან მოხდით, ხო? რო წავალთ მე, აი ეს ლეპტოპი რო წავიღოთ რა. და უნდა წაიღო, რა ეს ლაპარაკი. ბახჭის ლაშა, ვირას გაიგებს, რა მოგივიდა ეხლა ერთი წუთი. ვირას შენ ერთ დამაცა, ვირას მიხვდება და ვირას. აი, ერთი წუთი დამაცადე კაცო. როგორია?
ხა? საიდან მოატრიე? საიდან მოატრიე? საიდან მოატრიე და რა ვიცი, როა მოდიო, ვიღაცას გქონა გაფრენ და მოხსენი რა. მოდი, მოდი, შენ ჩაიტები, ძალიან მაგარია, მოდი. ადი კაცო, არ მინდა რა, არ მინდა რა, დაგვიჭერენ რა, დაგვიჭერენ, ნამდვილად დაგვიჭერენ. რაში, რას პანიკობ, რას პირველად კი არ ვაკეთებ ამას, რა დაგვიჭერენ. რა? ხო, რა ვიცი, ახლა ერთხელ სახში ვიყავი. ცოტა ნასომი ვიყავი, საქმე არ ქონდა, რა გავაკეთო მეთქი და მეზობეთან ავზერი აივნიდან და ის პულტი მოპარე გავეთო მეთქი. შენ იყავი პატა? რამე ვიყავი, ლაშა, ისე მაგალითისთვის მოვიყვანე, რა გჩის, რამე ვიყავი. რა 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 გაჩუმდი ხა იჯექი ჩუმათ იყავდი და დაველოდო თმინოს რა სად არის ამ ტეხას რა ხელი არაფერს არ მოკიდო იცოდა კარგი ხო კარგი არაფერს არ მოკიდებ ხელს რა მაგარია ლაშა ნახე რა მაგარია რა ჩედი შენ არა ხარ მართლა რა მართლა არა ხარ ნორმალური შენ რა შენ ხო არ დაგავიწყარო ეს არის ნინოს სახლი და ნინო კიდე ჩემი შეყვარებულია ხო ბოდიში დამავიწყდა ხო ბოდიში დამავიწყდა დამავიწყდა ხო ქართველი ბიჭები ხო ფიქრობთ რომ ჩვენი ძმაკაცი შეყვარებულებს ატომა ძლიფი არ უკეთიათ ხო გაჩუნდი ხვა და იჯექი აქ ხო იჯექი მეთქი და კი არ დაწვე რას შვები კაცო არა ხარ მართლა არა ხარ ნორმალური რა საერთოდ რას მომყვებოდი ვერ დარჩიქვებით ა ასე ნახე რა ბილოგინია ძალიან მაგარია მაგარი ბილოგინია ისე ეხა დავფიქრე აი ნინოს რომ შეურიგდები ხო და აქ ხო გადმოხვა საცხოვრებლად და მე რა თქმა უნდა ამ ლოგინზე მოგიწევს და წოლა და წავიდა ლაშა არი დაწმენდი ერთი მართლა მაცემინებ თავს რა რაღაცას გამომწოდებ ეს რაღაც მას არ აღებ ჩემ ფისტოლს ჩუმათო ვაშა მოდი ჩემთან ცოტა ხანი მოდი ჩემ არა ხარ მოდი ხარ ცოტა ხანი ვიწვევი ხმას არ ამოვიღებ სანამ მინობა თვალს დავასვენებ დაღლილი ვარ და მანამდე სანამ მინობა მოდი ჩემთან ცოტა ხანი ლაშა მოდი ჩემთან ცოტა ხანი წადი ადამიანო წადი რა ენგორი მოდი შე ბიჭო ნინო მოდი ადიკი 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 გაასწორეს მოდი არა ნინო მოდის კი არა კაკი მოყვება მე მგონი დეზების ხმარგეს მის ვაი კაკი რა მომკლავს კაკი საწავიდე კაცო მე რა ვიცი აგი უჯრას ჩაძველი მიდი მიდი უჯრას ჩაძველი და უჯრაში კი არა დამელოდე ოხ მე რა კაკა გაჩე და კაკი კაკი არა უშავს რა მოვა ის ხელოსანი და გააკეთებს შენ კონდიციონერს მანამდე ჩემთან დაწეკი იცი რა ისთან ჯერ ვიღია თუ იქნება ხო არა ვია დატოვე და თან დაგიბერავს წავალ მე ძილინებისა მიდი აბაშიანიცე დავდგები ზურგი და რაც გნე ის ქენი გიდი ახლა. ატა. ან გაჩუმდი ან გადაგაგდე ფანჯრიდან ახლა. ხო, კარგი, კარგი, დაწნადი. ხო, პრინციპში ახლა ზურგი დადგომა აღარ გამო, იმიტომ სარკე და ყველაფერი ჩვენს აქ გაიგე. ხო, და გეხვეწები ისეთი რაღაც არ გააკეთო, მთელი ცხოვრება თვაწერო მედგეს მე, ხო? და გაჩუმდი და დამანებე თავი წადი რა გადა. კარგი, ხო, ჩუმათორ, მიდი. ჩუმათი დექი მაშინ ახლა და ხმა არ მოიღო. ჩუმათორ, მიდი, დაიწყე. დამანებე ვიცი რომ არ გძინავს და გესმის ჩემი. არ გადმობრუნდი არა არა, იყავი, იყავი. იცი რა არის? ალბათ თავის დროზე უნდა მეკო ყველაფერი და ეს ჩემი ბრალია. ჩემი ბრალია, მე უნდა გამომეჩინა ინიციატივა. თავიდან მე უნდა მეთქვა, უნდა გამემხილა ჩემი გრძნობები, რასაც გრძნობდი შენს მიმართ, მაგრამ ხო, გადი იქით და მარი. მაგრამ არა უშავს, მე ამას გამოვასწორებ. და გეტყვი რომ მე შენ ძალიან ძალიან მეყვარხარ. მინდა რომ ჩვენ სულ ერთად ვიყოთ და ჩვენ ხომ ერთმანეთისთვის ვართ გაჩენილები.
აკიდან. ბაშა, რა საქმეა? ფაქ. შენ გელაპარაკე, ლაპარაკები, ერთი წუთი თუ მოთიყავ, გელაპარაკე. მოჭ, შეშე საიდა შემოყვანე? შეშე საიდა შემოყვანე? აბა ის ვინ? კატი? აა, ერთი წუთი დაკტოვე ნინო რა. აა. მე წავალი სა, ჩვენ გოგოები ყავას მოხარშავთ. კაკი, ამა დაფიქრდი ხო შენ? დაფიქრდი, ეხლა ჩემი ცემა გირჩევნია თუ სამი თვის მანძილზე ყოველდღე თითო-თითო რომ დამარცხა? ა? კაკი, კაკი, ცემა განვადებით, კაკი, რა მაგარია? ჰა? ჰა? ერთი წუთი გეხვეწები რა. შენიერი შემოთავაზება, გეხვეწები დათანხმდი? გეხვე, ვაიმე, თითქოს მოატყაცე, ნუ ბაჟრიალებს გეხვეწები. სამო მაშინ ერთ რამეზე შეფთანხმდი, ძალიან გთხოვ ერთ რამეზე დამთანხმდი, რომ ცხედრის ამოსაცნობად ელენეს არ დაუძახოთ. არ დაუძახოთ, იმიტომ რომ ორსულად არის და არ შეიძლება იმის სტრესი და ისა შეიძლება. კი, არ დაუძახებთ, არ დაუძახებთ. გია დაციეგლოზე გია! დაციეგლოზე გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.